არაკომპეტენტური ხართ. რატომ ვარ არაკომპეტენტური? დოკუმენტები დაგიდასტურებ ყველაფერს. ეგ არის თქვენი პასუხი. მეორე რო თავხედი ხართ. მესამე რო უზრდელი ხართ. და მეოთხე. თქვენ რა გამოდიხართ ახლა მაგას რომ მეუბნებით? მე გეუბნებ სიმართლეს. დოკუმენტები დაგიდასტურებ ყველაფერს. ევროპარლამენტარების, დიპლომატებისა და მსოფლიო ლიდერების შემდეგ ჩვენთვისაც მოიცალა. და რო თავხედი ხართ. პოლიგლოტი ლანძღვაში ირაკლი ზარქუა ახლაც ბუნებრივ მდგომარეობაშია, რადგან შეიტყო, რომ შაბათის ეთერი მისი ოჯახის გამდიდრების, საეჭვო რუსული კავშირებისა და სავარაუდო კორუფციული გარიგებების შესახებ ჟურნალისტურ გამოძიებას აწარმოებს. კომენტარს არ გაძლევთ. რატომ? იმიტომ რომ არ იმსახურებ. რითი უნდა დავიმსახურო ხა თქვენი კომენტარი ბატონო ირაკლი? იმიტომ რომ თავხედი ხარ. არაკორექტული გამონათქვამებით განთქმული ოცნების დეპუტატი აქამდე ალბათ ფიქრობდა, რომ მის გარშემო აგორებული ყველაზე დიდი სკანდალი აბუ-დაბის ტუსაღობა იქნებოდა. თუმცა ეს ასე არ არის. დღეს ჩვენ გიყვებით, ვინ არიან ზარქუას ცოლისძმა და სიდედრი და რატომ გახდნენ ისინი ჩვენი კვლევის ობიექტები. ბატონ გიორგი, გამარჯობა. თქვენთან ვარ თუ შეიძლება რამდენიმე კითხვა მაქვს. გასაქცევად მომზადებული ახალგაზრდა კაცი შავ ავტომობილში გიორგი თავართქილაძეა, ირაკლი ზარქუას ცოლის ძმა. მის შესახებ მოპოვებული ცნობები გვაძლევს საშუალებას ვთქვათ, რომ ივანიშვილის დეპუტატის ოჯახის წევრი რუსული მარცვლეულით ვაჭრობს და ამ მიზნით შექმნილ კომპანიასაც რუსეთის მოქალაქესთან ერთად აფუძნებს. კითხვა მაქვს. მარცვლეულის ტერმინალთან დაკავშირებით, ბოდიშს გიხდით. რას ქვია გეჩქარებათ, რუს პარტნიორთან ერთად დააფუძნეთ, ბატონ გიორგი? ზარქუას გაქცეული ცოლის ძმა ბიზნესმენი მას შემდეგ გახდა, რაც მისი დის ქმარმა თბილისის საკრებულოდან საქართველოს პარლამენტში გადაინაცვლა. 2020 წლის არჩევნებიდან ერთ თვეში გიორგი თავართქილაძემ დააფუძნა კომპანია ლარსის მარცვლეულის ტერმინალი. სამეწარმეო რეესტრის მიხედვით, ეს არის მისი პირველი მცდელობა შევიდეს ბიზნესში. მანამდე ზარქუას ცოლის ძმა არც ერთ სხვა კომპანიაში არ ფიგურირებდა. იცით რას ვეძებ, ხომ ვერ დამეხმარებით? ლარსის მარცვლეულის ტერმინალს. ის არის? ირაკლი ზარქუას ცოლის ძმის კომპანიის იურიდიული და ფაქტობრივი მისამართით სტეფან წმინდაა, სოფელი აჩხოტი. აქ დგას მარცვლეულის შესანახი სილოსი და გამოკრული საინფორმაციო დაფის მიხედვით იგეგმება მეორე ასეთი ბუნკერის მშენებლობაც. აი ეს არის გიორგი თავართქილაძე. რაღაც სახეზე მეცნო. გამხდარი ბიჭია? გამხდარია, კი. გინახავთ აქ? კი, მინახავს. ნუგზარ ყამარეული ტერმინალში დიდი ხანია მუშაობს. იცნობს როგორც ირაკლი ზარქუას ცოლის ძმას, ისე მეორე დამფუძნებელს, რუსეთის მოქალაქე აბას მამედოვსაც. ეს იყო დაგესტალელი ბიჭი, იყო კაი ბიჭი. ტერმინალის თანამშრომელმა ყველაზე კარგად იცის შემოტანილი პროდუქციის რუსული წარმომავლობისა და ამ ბიზნესის კეთების თავისებურებები. ირკვევა, რომ ნაკლები ხარჯის გაწევისა და მეტი მოგების მიღების მიზნით რუსული მარცვლეული ზარქუას ცოლის ძმა სპეციალური სქემით შემოჰქონდა. ყამარაულის მონათხრობით ირკვევა, რომ საქმე დალაგებული იყო საბაჟოზეც. აი რასაკეთებდა შემოქონდა მარცვლეული. ხო, საიდან? რუსეთიდან. რუსეთწოდებული რუსეთი ოსეთის, ჩრდილო ოსეთი. მე აქ ადგილზე ვარბაჟებით, მებაჟების ყველაფერი. და იაფირო დამჭდარიყო, აი რუსული მანქანები ხო იაფად მოდიოდნენ აქ. ხო. მე ვაგზავნიდით ქართული მანქანებით. ამიტომ იაფიჭდებოდა რა იმას. სად აგზავნიდით ქართული მანქანებით? უკვე ქვეყანაში შიგნით? კი, ჩვენთან. ანუ აქამდე მოდიოდა რუსული მანქანებით. ხო. გავიგე. მე საბაჟო აკეთებდა ყველაფერს, რომ ეს წასულიყო ქართული მანქანებით. და საქართველოში ზურგეთიო ყველგან სადაც კი ბუდიშთა ღორების ფერმები და ქათმების ფერმები ხო პრემიები. მაგისთვის შემოქონდათ? როგორ მოხვდა რუსული მარცვლეულის ბიზნესში ზარქუას ცოლის ძმა? ამ შეკითხვას თავად ცოლის ძმა გიორგი თავართქილაძე გაექცა. სამეწარმეო რეესტრში დაცული დოკუმენტების შესწავლის შედეგად კი ჩნდება გონივრული ვარაუდი, რომ ზარქუას ცოლის ძმის პარტნიორების გამოცდილება და კავშირები ბიზნესში გამოუცდელ თავართქილაძესთან შემთხვევით ვერ გადაიკვეთებოდა. ლარსის მარცვლეულის კომპანიის 50% ზარქუას ცოლის ძმასთან ერთად დაფუძნების მომენტში ფოთის მარცვლეულის ტერმინალიც ფლობდა.
ამ უკანასკნელის მფლობელები კი გიორგი თავართქილაძემდე დიდი ბიზნეს გამოცდილებით მივიდნენ და მათ სიაში აბას მამედოვი ერთადერთი არ არის, ვისაც რუსეთის მოქალაქეობა აქვს. რუსეთთან კავშირი ვინ დაამყარა ამ აბას მამედოვი, რახან რუსეთის მოქალაქე იყო, ის იყო შუამავალი? ეს უკვე დამყარებული იყო იქიდან, რა ქვია. ოსიბიჭებისა იყო ეს. ოსების მეწარმეთა რეესტრის 2020 წლის, ანუ იმ პერიოდის ამონაწერით, როცა ფოთის მარცვლეულის ტერმინალი ირაკლი ზარქუას ცოლისძმის ბიზნეს პარტნიორი გახდა. მისი მფლობელები იყვნენ რუსეთის ფედერაციის მოქალაქე ალექსეი ჩემერიჩკო და მარატ შაიდაევი, რომელიც თავის მხრივ ვაჟა სირაძის ძმის ბიზნეს პარტნიორიცაა. ყველა ამ ინფორმაციის გაანალიზების შემდეგ ჩნდება განცდა, რომ რუსული მარცვლეულის ბიზნესში რეალურად ოცნების დეპუტატი ზარქუა შევიდა და მისი ცოლისძმის სახელი მხოლოდ ფურცელზე დაიწერა. მოვლენ თანამდებობაზე, გახდებიან დეპუტატები და უკვე უჩნდებათ მათ ოჯახის წევრებს ქონება, ბიზნესი, მათთვის გაიცემა სპეციალური ზონალური შეთანხმებები, მათთვის გაიცემა ლეგალიზება ქონების. რუსული მარცვლეულით მოვაჭრე ზარქუას ცოლისძმა დიღომიშვიდში მდიდარი ქართველების უბანში ამ სასახლეში ცხოვრობს. მრავალწლოვანი ნაძვებით გარშემორტყმული ფეშენებელური ნაგებობა კამერებით, აუზითა და სახურავში შეჭრილი ფანჯრებით მხოლოდ აეროგადაღების კამერისთვისაა ხელმისაწვდომი. ეს ძვირადღირებული შენაძენიც დიდი ხნის არ არის. ნასყიდობის ხელშეკრულება 2019 წლით თარიღდება. ბატონ გიორგისთან ვარ. ვინდა გარების არჩი. შაბათის ეთერისთვის პასუხის გაცემა ირაკლი ზარქუას ცოლის ოჯახში არავის უნდა. გიორგი თავართქილაძე ერთადერთი არ არის, ვის მიმართაც ამ სახლში შაბათის ეთერს კითხვები აქვს. იგივე მისამართზე ვეძებთ ზარქუას სიდედრსაც. ბატონლია, მიპასუხეთ, ბევრი კითხვა არსებობს. ლია ლუმსაძით მხოლოდ იმიტომ არ დავინტერესებული ვართ, რომ მან საკუთარ ქალიშვილს ვაკეში 206 კვადრატული მეტრი ბინა აჩუქა. არც იმიტომ, რომ ამ ბინაში ცხოვრობს ოჯახთან ერთად ახლა თავად ირაკლი ზარქუაც. თქვენ ცხოვრობთ ახლა სიდედრის ნაჩუქარ ბინაში. თქვენ სიდედრზე მინდათ კითხოთ. საკვლევი საკითხი ბევრად უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესოა. საქმე სავარაუდოდ ეხება ირაკლი ზარქუას მიერ თანამდებობის ბოროტად გამოყენებას. რამაც შედეგად მისივე ოჯახის წევრის გამდიდრება გამოიწვია. ეს ოჯახის წევრი ლია ლომსაძეა, ოცნების დეპუტატის ცოლის მარინე თავართქილაძის დედა, ბატონი ირაკლის სიდედრი. თქვენი სიძის დახმარებით მოახერხეთ ეს ყველაფერი? ზონალური ცვლილება შეგიცვალეს. ეს ჭიაურელის 15 ნომერია, მიწა რომელზეც ავეჯის სახლი ვერონა დგას და საცხოვრებელი კორპუსი შენდება ირაკლი ზარქუას სიდედრს ეკუთვნოდა. რომ არა ის, აქ არც ამ ნაგებობის ჩადგმა იქნებოდა შესაძლებელი. ზარქუას სიდედრს აღმაშენებლის ხეივნის ამ მონაკვეთზე სპეციალური ზონალური შეთანხმებით, საგამონაკლისო წესით, სავაჭრო ობიექტის მშენებლობის უფლება მისცეს. გაუშვი და ოპერატორს არ მიუახლა. რო გეკითხა და გეთქვა. მიწაზე, რომელსაც ირაკლი ზარქუას სიდედრი ფლობდა, სამ სართულზე გაცემულმა ნებართვამ ტრანსფორმაცია იმდენჯერ განიცადა, რომ აქ ახლა 9 სართულიანი კომპლექსი შენდება. ამ უპრეცედენტო 6 სართულიანი დაშენების შესახებ სამუშაოების მწარმოებელი კომპანიის წარმომადგენლებს საუბარი არ სურთ. გვეუბნებიან მხოლოდ იმას, რომ ტერიტორია უკვე დამტკიცებული სამშენებლო ნებართვით იყიდეს. მხოლოდ კომერციული ქართილო ყოფილი იყო და შემდეგ მოხდა 6 სართულის ნებართვის გაცემა დაშენების და ეს თქვენ გააკეთეთ თუ თქვენამდე ვინც იყო მაგას ვკითხულობ? არ ვიცი. ამ ნებართვით იყიდეთ მაგას ვკითხულობ? კი, ნებართვით. ნებართვების მოპოვების საეჭვო ისტორია 2018 წლიდან იწყება. ირაკლი ზარქუას სიდედრი ამ დროს თბილისის მერიისგან მრავალფუნქციური შენობა ნაგებობისთვის მიწის ნაკვეთის სამშენებლოდ გამოყენების პირობას ითხოვს. კალაძის უწყებისგან დასტურს იღებს, თუმცა ბევრი შეზღუდვით და დათქმით. თანხმობიდან 4 თვეში ირაკლი ზარქუას სიდედრი ამ მიწებს $1,928,000 სანაცვლოდ შპს აღმაშენებელი 51-ზე აფორმებს. ჩანს, რომ ეს კომპანია საგანგებოდ ამ შენებლობისთვის არის შექმნილი. აქციების 50%-ის მფლობელი კი ვინმე ნუკლი ლიპარტაშვილია. ლიპარტაშვილი ოცნების მოქმედი მინისტრის დავით სონყულაშვილის მამიდაშვილი აღმოჩნდა. სიდედრების ტენდენცია თბილისის მერიაში და თბილისის საკრებულოში ახალი არ არის. როგორ ხონდა დაკანონებული ეს მიწები ზარქუას სიდედრს კიდე ცალკე თემა, თუმცა ამ ეტაპზე არ შევეხები. თუმცა ამის შემდგომ იწყება მერიის და საკრებულოს ისეთი გადაწყვეტილებები, რაც
გონივრული ეჭვს აჩენს, რომ ამ ნასყიდობის ხელშეკრულების იქით იყო რაღაც პირობა დადებული, რომ ამ მიწის ნაკვეთის ქალაქმშენებლობის დოკუმენტების მოგვარებაში სავარაუდოდ დაეხმარებოდა ირაკლი ზარქუა. ისეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, როგორიც ჩემი აზრით არქივისთვისაც კი არ ექნება კახიკაძეს მიღებული. საკრებულოს დეპუტატის ეს მოსაზრება რამდენიმე გარემოებით დასტურდება. მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ეს არის. ირაკლი ზარქუას სიდედრმა სონღულაშვილებთან დაკავშირებულ კომპანიაზე მიწა 2019 წლის იანვარში გაასხვისა. თუმცა 3 თვის შემდეგ მერიაში კიდევ ერთი ცვლილების მოთხოვნით განაცხადი, რატომღაც მაინც ზარქუას სიდედრში აქვს. ქალბატონილია ამჯერად სამსართულიანი სავაჭრო ობიექტის მშენებლობის ნებართვას ითხოვს. ამ დროს მისი სიძე უკვე დაწინაურებულია და დედაქალაქის საკრებულოში თავმჯდომარის მოადგილის პოსტზე მუშაობს. მოთხოვნაც კმაყოფილდება და მერიიდან თანხმობა მოდის. 2019-ში თქვენმა სიდედრმა მიიღო ნებართვები, როდესაც თქვენ იყავით ქართულ ოცნებაში თანამდებობაზე. თქვენი დამსახურებით არის დაცემული უკვე რომ ბატონო ერთ პასუხი გამეცით, რასაც გეკითხებით. თქვენ შეუწყოთ ხელი ამაში? რას ბოდიალობ სათააში? არა, ბოდიალობ არას რდირობიანად არა, ბოდიალობ, არა კომპეტენტური ხართ. კომპეტენცია ირაკლი ზარქუას სიდედრის საკითხებში იურიდიული ძალის მქონე დოკუმენტების შესწავლამ შეგვწინა. მერის მიერ გაცემულ და ბეჭდდარტყმულ ნებართვებში აღმოვაჩინეთ, რომ 2020 წლის 8 სექტემბერს ამ მიწისთვის მერიასა და საკრებულოს ფაქტობრივად უპრეცედენტო გადაწყვეტილების მიღებას თხოვენ. იქ სადაც მხოლოდ 2 და 3 სართულიანი განაშენიანება გვხვდება, მშენებლობით დაინტერესებულმა კომპანიამ მრავალსართულიანი სავაჭრო ობიექტის ასაშენებლად ფუნქციური ზონის ცვლილება მოითხოვა. კალაძის მიერ ვიზირებულ გადაწყვეტილებაზე უარს არც საკრებულოს თავმჯდომარე ეუბნებათ. მეტიც, უფლებას აძლევენ არსებულ 3 სართულზე კიდევ 6 სართული დააშენონ. თუმცა, ამ ცვლილებების მიხედვით ეს 6 სართული საცხოვრებელი ფუნქციის მქონე არ უნდა ყოფილიყო. ამიტომ 2021 წლის 5 ნოემბერს დედაქალაქის მერიაში კიდევ ერთი მოთხოვნა შედის. სპეციალურ საგამონაკლისო ზონალურ შეთანხმებას ხელს პირადად კახა კალაძე აწერს. რითაც მიღწეულ იქნა მთავარი შედეგი. სავაჭრო ობიექტის თითქმის ნახევარი საცხოვრებელ ბინებად გადაიქცა. ირაკლი ზარქუა ამ დროს უკვე ქართული ოცნების დეპუტატია. მოდგმულია, ანუ გაერთიანებულია ვერონას შენობა და ეს კორპუსი არის გაერთიანებული, იმიტომ რომ თავიდან კომერციულ ფართად იყო მხოლოდ განსაზღვრული და დააშენეს ზედ საცხოვრებელი. მერიდან დამატებით მიღებული 6 სართულითა და საზოგადოებრივ საქმიანი ზონის საცხოვრებლად გადაკეთებით ეს პროცესი არ დასრულებულა. 2021 წლის 27 დეკემბერს აღმაშენებლის ხეივნის 51 კილომეტრზე გაიცა კიდევ ერთი საგამონაკლისო ნებართვა, რომლის მიხედვითაც საცხოვრებელი ფუნქციით ასათვისებელი ნამატი ფართის 10% 4%-მდე შემცირდა. თავად საცხოვრებელი ფართის მოცულობა 42% კი 3 თვეში 90%-ად გადაიქცა. რაც იმას ნიშნავს, რომ საცხოვრებელი ფართების რაოდენობა კიდევ 2-ჯერ გაიზარდა. გამიგია, რომ 6 სართულიანზე 3 სართული შეიძლება დააშენო ადამიანმა, მაგრამ 3 სართულიანზე 6 სართულის დაშენება და პლუს მიშენება, მე ესეთი პრეცედენტი არ ვიცი თუ არსებობს არათუ დედაქალაქში, საქართველოში ზოგადად, რომ 3 სართულს 6 სართული დააშენო. და საერთოდ უკუღმა დააყენო მშენებლობის პრინციპები, წესები, კანონები 1 წლის განმავლობაში ისე გამოვიდა, რომ დედაქალაქის მერიის 2 სამსახური, არქიტექტურული სამსახური და ურბანული სამსახური მხოლოდ ამ მიწის განვითარებაზე ზრუნავდა და რეალურად სხვა არაფერს აკეთებდა. იმდენი განცხადებაა დაწერილი. დედაქალაქის მერიის და საკრებულოს ეს ერთობლივი გადაწყვეტილებები იძლევა იმის გონივრულ ეჭვს და ვარაუდს, რომ ამ ნაწილში ქართულ ოცნებასთან დაახლოებული პირები, როგორც სოღულაშვილი, ისე ირაკლი ზარქუა ჩართული იყვნენ და იღებდნენ გადაწყვეტილებებს ამ მიწის ნაკვეთის იმ ფორმით განვითარებაში, რა ფორმითაც მივიღეთ დღეს. საბოლოოდ სამშენებლო მოცულობა 30758 კუბური მეტრიდან 74950 კუბურ მეტრამდე გაიზარდა. გაყიდვების შედეგად კი თითოეული კვადრატული მეტრი ლოგიკურად ფულად იქცევა. დიდ ფულად. გამომდინარე იქიდან, რომ არაკომპეტენტური ხარ და თავხედი. პირველი შეგიძლიათ ის მიწა, სადაც რომელიც გაყიდა, ჯერ კიდევ პოლიტიკაში საერთოდ არ ვიყავ მე. პარლამენტში. არა, პასუხობ. არ გინდა სიმართლე არ გინდა. მიწაზე არ გესაუბრებთ, ნებართვებზე გესაუბრებით.
ის გაყიდა და იმის შემდეგ იქ არის სხვა მაშინ ვიც იყიდა ის 2019-ში ქალბატონმა ლიამ შეიტანა ნებართვაზე მოთხოვნა რას მეუბნებით ახლა რა არის ისულელი დოკუმენტებს გაჩვენებ ამიტომ მოემზადეთ და მე მომზადებული ვარ ეთერში ნახავთ მომზადებული და თქვენ გამოჩნდებით ძალიან უხერხულად შენებარე კორპუსში ჯერ მხოლოდ 27 ბინაა გაყიდული ბინების სრული რეალიზაციის შემდეგ კიდევ უფრო ნათელი გახდება ვისი ინტერესი დარჩა საბოლოოდ ამ დეველოპერულ პროექტში ფაქტი არის ის რომ სონგულაშვილებთან დაკავშირებული კომპანიისთვის მიწის მიყიდვის შემდეგ ზუსტად ერთ კვირაში ზარქუას ცოლის ძმა სასახლეს ყიდულობს ორ კვირაში კი სიდედრი 206 კვადრატულ მეტრ ბინას ვაკეში სიდედრის ნაჩუქარ ბინაში მაგიტომ ცხოვრობთ რომ ეს ნებართვები მოუგროვეთ ბატონო ირაკლი კარგი რა წადირე თავად ოცნების დეპუტატი ქონების რეესტრის მიხედვით სრულად უქონელია და თბილისში მისი ერთადერთი საცხოვრებელი სიდედრის მიერ ნაჩუქარი ბინაა